აი მისა გვეშინიან დღესაც იყვნენ გამოსულები მაგრამ ფრემშები ცოტა მოერიდნენ ეს ამ აი ყოველ დღე არის ეს საშიშროება რა პრობლემები გვაწუხებს ამ სოფელსა და არის ახა ახლოს რუსები. აი ახლა სოფლის თავზე რო გავიდეთ, სალოცავის უკანა საქონელსაც ვერ გავიყვან შიშით. გამოგვეკიდებიან დაგვიჭერენ. სულ ყოველთვის საიდან ვიცი მიქა ზოლი არ არის გავლებულები, შეიძლება შემეშალა გადავდე. დამიჭირეს პირველად ტყეში. იქ ავიყავით 2 თვე და 8 დღე. დაჭერილები. მეორე დამიჭერეს ის შესახოდა იქა დაცლილი ძველი ახალი წელი მოდიოდა და რა ჩამოგვეტანა ორი დაკლაზე თუ რაღაცაზე ხო გჭირდებოდა იყო დილისა რომ დაგვიჭირეს მესამეთი აქ დამიჭირეს ეხლა ორი თვის წინა ნახირში ვიყავით მე და მეზობლის შვილი აი შეიძლება სულაც არ ვფიქრობდი რომ იქ გამოვიდნენ მაგრამ იქ გამოდიან წელი მე შვილი შვილის წაყვანა მინდოდა ნახი და მერეში მეშინია კარგი, ახლა მე 60 წლის კაცი ვარ. რაკნან ბავშვებმა ამის მერე, მარტო ჩემ ბავშვებზე ხო არ ელაპარაკი, აქ არის სოფელი. გარბიან მომავალი. აკა იმიტომ იყო დასახლებული სოფელი. ტყე იყო, წყალი და საძოვარი. ახლა ესენი წაგვართვის და რაღაზე იყო საქა ხალხი. ახალ თაობას როკეთესი მომავალი შევფნათ, უსაფრთხო გარემო გჭირდება.